Darakhoel Zebakoshi official visits Parliament of Azerbaijan's Republic's President Ilham Aliyev. The Kharebaramdin mesakit khigani khiles. Isabres temunebzel tavlebs da repatriatsiaze. Ilham Aliyev da Davit Darakhoel Zem temunta socialuri pirobebis pirobebit uzmnoqopis sakitxebis gani khiles. Azerbaijan's President pa sagartvelostan tanamshomoba da ekonomikuri urtiertoba umaghles doneze sheapasa. Шехо ასევე სხვადასხვა საკითხებს მათ შორის კულტურული ურთიერთობის გაღმავების საკითხებს შევეხეთ მაჰმადიანი მესხების თემას პრეზიდენტის მხრიდან აღინიშნა რომ ისინი დიდი ხანია უკვე ცხოვრობენ აზერბაიჯანის ტერიტორიაზე არიან უაღრესად შრომისმოყვარე ხალხი და მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ მათი სურვილი იქნება რომ თქვათ ნაწილი მათი დაბრუნდეს საქართველოში მიიღო საქართველოს მოქალაქეობა მხოლოდ ასეთ შემთხვევაში ისინი არ იქნებიან წინააღმდეგი.